მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მომავლის ტელევიზიას, ეს არის გადაცემა ხაიტავრო, მე კიმისი წამყვანი მაგდა უსტიაშვილი ვარ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის მიზანია ახალგაზრდა ნიჭიერების საზოგადოებისთვის გაცნობა. ჩვენ დღევანდელი სტუმარია ახალგაზრდა პოეტი და ამავდროულად ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი დავით ხურეთა. გამარჯობა დავით, გაგვეცანეთ თავი, მიიხარ საიდან? როდექსი, ამიდან. უპირველეს მადლობა გადაიხარეთ მოწვევისათვის. თქვენს მოალტე ტელევიზიას უსურვებთ გაძლიერებას, რა თქმა უნდა, გაფართოებას და მე ყველანაირად შევეცდები დავიდგეთ ბერჩში და ეს ყველაფერი მივაწოდოთ ფართო აუდიტორიას. მე რა შეიძლება პირადად ჩემს თავს მე დავიბადე მარტვილის რაიონის სოფელ ხუნცში. წარჩინები დავამთავრე ხუნცის საჯარო სკოლა. და ჩამოვედი სასწავლებლად ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩავაბარე ზუსტად საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტზე, კერძოდ გეოგრაფიულ ფაკულტეტზე. ეს გვეტყვი შენი ცხოვრების შესახებ, როგორი იყო შენი ბავშვობა და როგორია დავით ხუროძე დღეს? რა თქმა უნდა, ჩემი ბავშვობა იყო აქტიური. მეგობრები, რა თქმა უნდა, უამრავი ვიყავით, ვერთობოდით. არ იყო როგორც ასეთი მიძნებული ბავშვობა, ანუ სულ აქტიური ვიყავი, დილინა საღამომდე თითქმის. რაც შეეხება დღეს, როდესაც ჩამოვედი თბილისში, მე აქტიურად დავიწყე თანამშრომლობა სხვადასხვა ორგანიზაციებთან, აგრეთვე აქტიურად ჩავერთე თვითმმართველობის პროექტებში და ამისი ალბათ მომავალში უფრო აქტიური სტუდენტი. რა თქმა უნდა, აქტიურობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. რაც ნოსტალგიური ფონი წამოვიდა, კინოთეატრებო ბავშვობა? რა თქმა უნდა, ეს პერიოდია ალბათ ყველაზე უდარდელი. ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდია ალბათ ჩემი ცხოვრებაში. ბავშვობა, ალბათ ყველა ადამიანს ჰქონდა ბავშვობა, მაგრამ ჩვენთვის ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ ხდებოდა ჩვენ მეგობრებს შორის უფრო ურთიერთობის გაღრმავება, თუნდაც თამაში და ასე შემდეგ სხვადასხვა საქმეების გაკეთებაში, რაღაც გაფუჭებაში თუნდაც, რაღაც ყოველდღე გამოხატებოდა მეგობრებს შორის. თავისთავად ჩხუბშიც. რა თქმა უნდა, ჩხუბში და ასე შემდეგ შეიძლება შემდეგ და რაღაცა თვითონ ძალიან აქტიური ადამიანი ხარ. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, სწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და აქტიურად იღებ მონაწილეობას სხვადასხვა პროექტებში. მოგიყვევი ამის შესახებ, რა პროექტებია და ზოგადად რა არის შენი როლი ამ პროექტებში? რა თქმა უნდა, პირველში მინდა დავიწყო იქიდან, რომ შესაძლოა გავდივი ეროვნულებზე, მინდა ჩაბარება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ესეც მოხდა აღთვისწყალობით. შემდეგ ჩავერთე თვითმმართველობის პროექტებში. ჩაბარების დღიდან მივედი გავწევრიანდი კერძო სპორტის დეპარტამენტში. მე ვფიქრობ, რომ სპორტი დღეს ახალგაზრდებში არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქედან მინდა დავიწყო თუნდაც ჩემი ასეთ კარიერა, ასე ვთქვათ. ანუ ჩვენ გვაქვს უამრავი პროექტები დაწყებული ფეხბურთიდან, ფრენბურთიდან და სხვადასხვა ისეთი სპორტი, რომელიც დღეს არ არის აქტუალური. ანუ ჩვენ გვიდა გავხადოთ მნიშვნელოვანი ყველასათვის, თუნდაც ბადმინტონი, ჩოგბურთი და ასე შემდეგ. მე პირადად მიწევს და მევალება, რა თქმა უნდა, სპონსორებთან ურთიერთობა და უამრავი სპონსორებიც ალბათ ხოთა შორის. და რა ვიცი, ალბათ ესე გაგრძელდება აქტიურად ეს კარიერა. ანუ აქტიურად ხარ ჩართული სპორტული მიმართულებით. ძალიან კარგი. ძალიან კარგად წერ შენი ბურად და განსხვავებულად. რა შეკიდან დაიწყე წერა და როდის მივხვდი რომ ეს იყო შენი საქმიანობა? ანუ მე ასე ვთქვათ, დავიწყე 15 წლის ასაკიდან, პირველად დავწერა თქმა თეთრი ლექსი, ყველა ასობა პირველში თავენახა, ყველა პოეტა დაიბადება, რა თქმა უნდა, ცოტა ხარვეზები აქვს ლექსებში. მე უფრო დავხვეწე და რავი, დღეს ალბათ უკეთეს ლექსებს ვიდრე ბავშვობაში, რა თქმა უნდა, თუმცა განმავლობაში იხვეწება ადამიანი თავისთავად. კი, აუცილებლად თავია საკუთარ თავზე მუშაობა და ალბათ ამას გულს გასაკეთებია. უმეტესად რა ეხება შენ პოეზია? შეიძლება იგი შემოიფარგლოს კონკრეტული თემით თუ სხვადასხვა ასპექტებს მოიცავს? ანუ რა თქმა უნდა, მე რაღაც ერთ თემაზე ავწერ. ანუ წერ სხვადასხვა თემებს, მაგალითად წერ რა თქმა უნდა სიყვარულს და თავისთავად წერ, იმიტომ რომ ძალიან ვარ მეგობრებზე შეყვარებული და რა თქმა უნდა მეგობრებისთვისაც მაქვს ლექსები, სხვადასხვა ლექსები მიცმული. აგრეთვე წერ, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია პირადად, სამშობლოზე და ჩემს ქვეყანაზე მაქვს სხვადასხვა ლექსები დაწერილი. ერთ-ერთი დაიბეჭდა ქუთაისის ახალგაზრდულ ჟურნალში. ალბათ
ამ ორ თემაზეც უფრო მეტად, სამშობლოზე და სიყვარულზე. მაგრამ ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და უფრო როდესაც ვიცხენ წერას, უფრო მაგონდება უფრო სამშობლოს სიყვარული და უფრო მეგობრული სიყვარული. კი, თავისთავად ვიცდობა სიყვარული. ამ ორი ასპექტის შერწყმა შენს ლექსებში ამდენადაც თოლკურს ვაძენე. შეგიძლია გაიხსენო ეს ეპიზოდი შენს ცხოვრებიდან, როდესაც ყველაზე ბედნიერ ადამიანად თავს. რა თქმა უნდა, ანუ ჩემი ცხოვრება როგორც ასეთი არის ყოველთვის ბედნიერი, ასე ვთქვათ, ყოველი წუთი გატარებული ჩემს მეგობრებთან, ჩემს ნაცნობებთან, ჩემს ახლობებთან არის ბედნიერების ფონტანი, რა თქმა უნდა, თუნდაც ჩემი ოჯახური ბედნიერება, როდესაც ვიმყოფები ოჯახთან, ვარ თუ ბედნიერი. მაგრამ მინდა არეულ აღნიშნო ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემთვის, რომელმაც მომიტანა ყველაზე დიდი ბედნიერება, ეს იყო, როდესაც ნოე ჯავახიშვილის სახელობის ფიზიკის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზეთში დაიბეჭდა ჩემი ლექსი. როდესაც თუნდაც სტუდენტები, ლექტორები იყვნენ გახარებული ჩემი ასეთი წარმატებით და მეც ძალიან ახტოვანებული ვიყავი ამ ყველაფრით და რა ვიცი, ალბათ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა, თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვიღაცა დადებითად აფასებს შენს შემოქმედებას. კმაყოფილი თუ ხარ შენ თვითონ ამ შემოქმედებით და ზოგადად იმით, რაც გაქვს შენ ცხოვრებით? ანუ ზოგადად მე ჩემ თავს ვეუბნები, რომ ყოველთვის ვისწრაფებს ახლა, რომ რაღაც მნიშვნელოვანი გავაკეთო. ანუ კმაყოფილი რა თქმა უნდა ვარ, მაგრამ ჩემი თავისგან მოვისურვებ უფრო მეც, უფრო მეტის გაკეთება მინდა. თუნდაც პოეზიაში, თუნდაც სხვადასხვა საქმეებში. ანუ ასე ვთქვათ, მე კმაყოფილი ვარ, აი ამ საქმეს რასაც მე ვაკეთებ, თუნდაც პოეზიას და ანუ პროექტებში ჩართვას და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება უფრო მეტის გაკეთება და დაწინაურება გავაკეთებ. დაგეთანხმები, ალბათ აუცილებლად შეძლებთ წარმატებებს კისტურ კუთხით. ისევ დაუბრუნდეთ პოეზიას, ყველას არ შეუძლია დაწეროს ლექსი და გადმოცეს თავისი გრძნობა. შენ ფლობამ, მაგრამ მაინც დაგისვამ კითხვას, რთულია გადმოსცერით მეთ რასაც გრძნობა. ანუ პირველ რიგში დავიწყებ ეთედა, რომ ეს ნიჭია ყველა ადამიანს არ აქვს. ეს არის განსხვავებული ადამიანს ეს ღვთისგან ამოძები ნიჭია, რომელიც უნდა გამოიყენოს ყველა ადამიანმა. მართალი ვიხად, ეხა არ არის ეს ადვილი დასაწერი ლექსი, აქ რითმებს შორის რაღაც განსხვავება, აქ რითმებს უნდა შეუსაბამო და ასე შემდეგ. მაგრამ მაგალითად ლექსი, რომელიც დღეს უნდა წაგიკითხოთ, დიდი ხანი დამჭიდა ამ ლექსების თუნდაც რედაქტირებისათვის. ანუ ეს ლექსი არის საერთოდ ლექსის დაწერა არის ყველაზე რთული მომენტი აქ. ჭირდება შენ თუნდაც სიჩუმე და რაღაც მიზნით უნდა დაწეროს. შენ მე მაგალითად წერ, როცა ვარ უბედნიერესი ადამიანი, დავჭდები და დავწერ, ავიღებ რამოდენიმე ფურცელს, ხან გადავახარესხებ, ხან რაღაცა და ასე გამოდის, ასე ვთქვათ, ლექსი, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს და ასე მომწონს. კი, დაგეთანხმები, თავისთავად ასწია და ალბათ ის ადამიანები რომ მეტად გაგიკებენ, ვინც წერენ, იმიტომ რომ მეც მიცდია შემოხდეს და შესაბამისად ვიცი. ეს ნიშნავს ყოველ წაკითხვისას ახალი იდეები მოდის და ხდება უფრო და უფრო მეტი გადაქცევა. თქვი რომ დავით შენ ცხოვრების ყველაზე კარგ ეტაპზე ხარ, სტუდენტობის პერიოდზე, როდესაც ყველა შენატრება ხოლმე, როგორ ცხოვრობ ამჟამად? ანუ ხარ დაკავებული ეს კარგობის პუნქტს. უნდა ვითხრათ, რომ ჩემი ცხოვრება არ შემოიფარგლება გარდა პოეზიისა. მე აგრეთვე უამრავ ადამიანთან მომხ შეხება, სხვადასხვა საქმეებში ვარ ჩართული. აგრეთვე ჩემთვისაც დადებითის მომტანი, ანუ ასე ვთქვათ, გარდა მარტო პოეზიის წერა არაფერი არ არის ჩემთვის. მინდა სხვა რაღაცები გავაკეთო, მაგალითად დაწყებული მომხ უკვე მოთხრობის წერა, რომელიც ალბათ უახლოეს მომავალში ხდება, ყველაფერს ხელს დაწყობენ, მაგრამ რა თქმა უნდა, ამისთვის ჭირდება ძალიან დიდი შრომა. ანუ მე არ მინდა რომ დავკარგო თუნდაც დრო რაღაცისთვის, გართობისთვის, რა თქმა უნდა, შეიძლება გართობა მნიშვნელოვანია, მაგრამ მე არ ვიცი რაღაც სულებში და რაღაცებში, თუნდაც ჭყალებში, თქვა, ტოტალიზატორებში, ინსტუტ, კაზინოებში თამაში და რაღაცებში არ მიმეც დრო დავკარგო, იმიტომ რომ მინდა რომ რაღაც რაც მიზანი მაქვს დასახულის, აუცილებლად მინდა რომ ავიცხო სამომავლოდან. აი ალბათ ეს პროექტები და ეს ურთიერთობა ხალხთან დამეხმარება ყველაფერში. თავარია მონდომება და შრომა და ერთგულება გამოვაყო. მოდი ცოტა სხვა კუთხით მივუდგები, რაც შეეხება შენს მუზებს. ყოველთვის შეგიძლია დაწერო თუ ელოდები, როდის მომუზა. მე აღნიშნე, რომ დავუბრუნდი წერლებს, როდესაც ვარ ბედნიერი ადამიანი. ანუ რა თქმა უნდა, ყველა პოეტს ეხსოვს ჩემი მუზაც.
ვისთვისაც წერება ეს ლექსები. ანუ ასე ვთქვათ, პროექტში მნიშვნელოვანია ის, რომ თუ არ ხავს და ვერ დაწერ, რაღაცის გამო უნდა წერდეს შენ ამ ლექსებს. აა მე მიმაჩნია, რომ ჩვენ მუზა ყველაფერს მაწერდით ასე კარგად და ასე ადამიანო ჩვენ მეგობრებს გადავწე ახლობლებს ეს ჩემი ლექსი. რა შეიძლება იყოს შენთვის მუზა? ერთი და იგივე თემა. ეს არის ალბათ გამოუცნობია, არ ვიცი, ვერ ვიტყვია ყველაფერს. ანუ წელექს როცა ვარ ბედნიერი, როცა ჩემთვის მარტო ყუდოს ძიებარ, და ვიცხებ მე შენ კანონს, რომ შეიძლება წერა. შეყვარებული თუ ხარ? ანუ შეყვარებული რა თქმა უნდა არ არის. რა თქმა უნდა რა. ანუ ვიყავ შეყვარებული, მაგრამ ეხა ვარ თავისუფალი ადამიანი. და როგორ ფიქრობ ზოგადად სიყვარული მარადებულია როგორც პოეტისთვის? როდესაც ადამიანს შეყვარებ, ეს უნდა იყოს ალბათ მარადიული, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ სიყვარული არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც, რაც ცხოვრებაში ზოგადად ასე ვთქვათ, ერთხელ ხდება. ანუ როდესაც შენ ადამიანს შეყვარებ, ის უნდა გააცნობიო, რომ მთელი ცხოვრება შენს გვერდით იქნება და ერთად უნდა გადალახოთ ასე ვთქვათ სხვადასხვა პრობლემები. ეს რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, არის მარადიული. ასეც უნდა იყოს ალბათ. ძალიან მარტივი და ყველასთვის გასაგებია იმ წერტილი, რომ საზოგადოებას არ უნდა გაუჭირდეს შენი გაგება. მაგრამ მაინც შენი აზრით იქნება თუ არა დაინტერესება საზოგადოების მხრიდან. დარწმუნებული ვარ, შენი მეგობრები ნაცნობები კითხულობენ შენს ლექსებს და საინტერესოა მათი დამოკიდებულება, რამდენად შეიძლება ჩაითვალოს ეს წინაპირობად, რომ საზოგადოება დაინტერესდება შენი პოეზიით. პირველ რიგში, დასაც მე ახლა ამ ეტაპზე ვარ, რომ ვიცხებ, ასე ვთქვათ, პოეზიაში აქტიურად ჩაბმას. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი დაინტერესება, თუნდაც მე აღნიშნე როგორც ლექტორების, ასევე სტუდენტების და მეგობრების მხრიდან. ნუ ყველა ძალიან მოწონს. და ვფიქრობ ალბათ მოალშით. რჩევებს თუ იღებ ვინმესგან? ვისგან და რატო? რა თქმა უნდა, მე ვიღებ ნებისმიერი მეგობარიდან შეიძლება ვიღო რჩევა. აგრეთვე ახლობლებისგან ვიღებ, აგრეთვე ყველაზე მნიშვნელოვან რჩევებს მამაჩემისგან. ალბათ ნებისმიერ კითხვაზე აქვს მას პასუხი, თუ როგორ მოვიქცია მათონის სიტუაციაში და ეგრევეად მოხარული ვარ, რომ ის მასთან აქვს მეგობრული ურთიერთობა და აგრეთვე კარგია იმით, რომ მომაჩემის ასე ვთქვათ, ცხოვრებაზე მე უფრო მეტ რაღაცებს სწავლობ, ანუ მის შეცდომებზე მე უფრო მიადვილდება ცხოვრება, ასე ვთქვათ. გასაგებია, შენ თქვი, რომ რჩევებს იღებ მეგობრებისგანაც. რას გვეტყვი ზოგადად ჩვენს მეგობრებს? რამდენად მეგობრული ხარ და რას ნიშნავს შენთვის მეგობრობა? ზოგადად მინდა დავიწყო ხედა, რომ ჩემი ცხოვრება აგებული ანუ მეგობრობაზე. მეგობრობა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ადამიანებს შორის ხდება. მე პირველად ძალიან არ ყავს ბევრი მეგობრები, მაგრამ ისინი მათთან მაქვს ანუ ასე ვთქვათ, ერთგული ურთიერთობა. ანუ ყველასთვის ვარ ერთგული ადამიანი, ანუ თუ გავიცან და თუ დავმეგობრდი მას, ბოლომდე ანუ მასთან ერთად იქნები. ყველანაირ სიტუაციაში მეგობრობა არის ალბათ ყველაზე განსხვავებული რაღაც. ანუ ეს მეგობრობა უნდა გვესმოდეს როგორც მნიშვნელოვანი არის. ანუ უნდა შეგეძლოს, რომ შენ მეგობარი რაღაც დაჭირდება, აუცილებლად უნდა დავიდგე მას გვერდით. ვინ ახასებს ყველაზე მეტად შენ შემოქმედებას? ჩემს შემოქმედებას ახასებს პროექტში ჩემი ოჯახი, ჩემი მეგობრები, ახლობლები, სტუდენტები, რა თქმა უნდა. შენ თვითონ თუ მოგწონს და თუ კითხულობ საკუთარ პოეზიას? რა თქმა უნდა, მე პირადად მომწონს და იმიტომ წერ და იმიტომ მინდა, რომ ყველა ადამიანმა ნახოს ჩემში თუ რა იდეა მაქვს ამ ლექსებით და რა მინდა ამ ლექსებით რომ გავაკეთო. ამიტომ მე ძალიან მომწონს, რა თქმა უნდა, კითხულობ რამოდენიმეჯერაც, კითხულობ, რა ვიცი, მომწონს. თავისუფალ დროს გიცდია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რატომ წერ? საქართველოს შეგეხო, მაგრამ ალბათ წერ იმიტომ, რომ ფართო საზოგადოებამ აიგოს ამ ჩემს შესახებ უფრო მეტი და აღმოაჩინოს რაღაც ახალი, აღმოაჩინოს და საუბრობს აი ჩემი ლექსები. ყოველთვის გულწრფელი ხარ, ვთქვი, თუ რა იყო პირდაპირი და რამდენად მოქმედებს შენი აზრით ეს კითხვაზე? ანუ გულწრფელი ვარ და მე ვფიქრობ, გულწრფელი როცა ვარ, გულწრფელი იმაში, როცა წერ ლექსებს, ალბათ უკეთესად აღიქვამს ამას კითხველი და ამიტომ თქვი, რომელიც ჩემ სტუდენტებს, მეგობრებს, ახლობლებს ყველას უმოსწონთ. ამიტომ რომ თავარია ჩემში მოდის გულწრფელობა, რა თქმა უნდა, და მე ვნახს
კითხვებთან ბურთცფელობა. კი, მეც ვფიქრობ, რომ კითხვები ბურთცფელობას აქვს. ყველა მე ხდება, აი ამ ლექსებს, როცა წაიკითხავ. რა ადგილი უჭირავს შენს ცხოვრებაში პოეზიას? პოეზიას უჭირავს ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი, რადგან მე ახლა პასუხისმგებლობა ვიღებ და მინდა რომ ფართო აუდიტორიას გავასწრო ჩემი ლექსები, ეს არის ყველაზე საპასუხისმგებლო საქმე. რადგან არ არის ეს რაღაც ფეროვანი, ანუ როდესაც შენ კითხვას დაწოდებ რაღაც შენს თუნდაც ერთ ლექს, მან მასში რაღაც უნდა დაინახო შენში და ალბათ მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ჩემს ცხოვრებაში პოეზიის. გამორჩეულად თუ გიყვარს რომელიმე ლექსი? ხომ და ანუ ყველა პოეტსა თავისი გამორჩეული ლექსი და მეც მაქვს, რომელიც ეს მოვიტანე თქვენ. და მინდა რომ წაგიკითხოთ. აუცილებლად ისე. რომელიც შეეხება, რა თქმა უნდა, სიყვარულს. გაზაფხულებით მოხვედი ჩემში. მომწონდა შენი სიტყვა და ეშხი. არ იგნობოდა სიყალბე არცით და სიყვარულიც არ იყო ფარსი. შენ გააღვიძე დიადი ხნობა და იმ სიძულვით დაუწყე ხნობა. შენ მითვისე ეს ჩემი გული, ოლის შენძლია სიყვარული. ამ მომდიოდა მზე მხოლოდ ჩემთვის, სხვა ყველაფრისთვის დავრაზე კარი, მაგრამ მოვიდა ისე ძვიმა და დადგა მისი ღში და კარი. ძალიან კარგი, მადლობა დავით ლექსის დაკითხვისთვის. როგორც წერა შენ ახსენე, ძირითადად შენი ლექსები, შენი პოეზია მოიცავს ორ ასპექტს, ეს იყო სიყვარული და სამშობლოებრივი რეცესი. რას ნიშნავს შენთვის სამშობლო, ზოგადად ქართველობა? სამშობლო და ქართველობა არის ყველაზე საპასუხისმგებლო საქმე, როდესაც შენ ხარ ასეთი მნიშვნელოვანი ქვეყნის მოქალაქე. ეს არის დიდი პასუხისმგებლობა. რადგან მაჩნე ჩვენ ცხოვრობის ისეთ ქვეყანაში, რომელსაც აქვს უამრავი ბრძოლები გამოვლილი და სხვა უფრო ძლიერი საქმეები გაკეთებული. ამიტომ მე ამაყება რომ ვარ ქართველი და ასე ვთქვა, რომ წერ თუნდაც ჩემს სამშობლოზე. მე მიყვარს ჩემი ქვეყანა ძალიან და მინდა რომ მომავალში ვემსახურო აქტიურად. რაღაც ჩემი წვლილი შევიტანო ქვეყნის განვითარებაში და დაგვიმოვლო. აბა პოეზიის კუთხით აუცილებლად მოახერხე შენი წვლილის შეტანა. ჩვენს დღევანდელობაზე რა სიტყვები, როგორია შენი თანახმად დღევანდელი ცხოვრება და რამდენად მისაღებია შენთვის? მე რა თქმა უნდა, ოდესაც გამოდივარ ასეთ ადგილებში, როლექსში და მიმართო ჩემს მეგობრებს, თუნდაც ასე თქვა მაკაცებს, რომლებიც არიან დაკავებული კაზინოებში რაღაც თამაშებით. ეს არის ჩემთვის პირადად მიუღებელი და მე ყოველთვის ვეუბნები ჩემს მეგობრებს. ვაკეთებ ისეთი საქმე, რომელიც გამოადგება ქვეყანას და წაწერს ჩვენს სამშობლოს. ანუ ასე ვთქვათ, დღევანდელობაზე დღეს ასე ვთქვათ, უკეთესია რომ ცოტა მეტი ერთგულება ჰქონდეთ ერთმანეთში ადამიანებს და უფრო მეტი სიყვარული გამოიჩინა ერთმანეთის მიმართ. რაც ფიქრობ, რომ დაკარგულია. ასე ვთქვათ, ცოტა უფრო და უფრო იკარგება. უნდა არსებობდეს როგორც გოგოს და ბიჭის ორის რეალური სიყვარული, ისე მეგობრული სიყვარული, რა თქმა უნდა. და მოუწოდე ყველა ჩემ სანატოლებს, იყვნენ ცოტა უფრო მეტად ერთგულები და უფრო მეტად ახსნები და უფრო მეტად ერთმანეთს მოეფერონ და უყვარდეთ ერთმანეთს. ძალიან კარგი. დაუბრუნდეთ ისე პოეზიას. რა ასწრის ხარ თანამედროვე პოეზიაზე? როგორ ფიქრობ, რამდენად დახვეწილია და რამდენად განსაგებია უშუალოდ საზოგადოებისთვის? მე ვფიქრობ, ეს ასე ვთქვა, ყავს ჩვენ აქტიური პოეტები, ასე ვთქვა, მეტიადად მომწონს სურა სალუქვაძის პოეზია, რომელიც არის სიყვარულზე დაწერილი და კარგი ლექსები აქვს და მის საღამოს ვესწრები ხოლმე, აგრეთვე მინდა უსარგებლო პოეზიით და მინდა ერთ-ერთი პოეზიის ერთ-ერთი ადამიანი მოიხსენიო, ეს არის ოთო გურგენიშვილი, რომელიც იყო ადამიანი, რომელიც წერდა ბურთცფელად და სამწუხაროდ გარდაიცვალა. ალბათ მე პირადად და ყველა ჩემს მეგობრებს გვემახსოვრება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ანუ დღევანდელი პოეზიას ასე ვთქვა, ცოტა უფრო ცოტა რაც ბურთცფელობა ასე ვთქვა, მაგრამ არიან ისეთი პოეტები, როგორც არის გაგა გომართელი, არის კიდე სხვა პოეტებიც. პროვედაც საჭიროა მეტი განათლება. ლექსი არ არის რაღაც თამაში და უცებრო დაწერა, ამას ჭირდება უდიდესი განათლება, რა თქმა უნდა. განათლებით ამას ვერაფერს ვერ გააკეთებ.
ну დღევანდელი პოეზია, თანამედროვე პოეზია, ასე ვთქვათ, მე პირადად მომწონს. მოკლებულია თქვი ალბათ, ხო? მოკლებულია, მაგრამ ზო არსებობენ პოეტები, რომლებიც ანუ აქტიურად და კარგად გამოსცემენ თავიანთ სათქმელს. რომელიც შეწერა ზულას ალბათ, რომელიც არის ყველასთვის საყვარელი პოეტი. როგორც ზემოთ მოხსენე, ჩემი ლექსები დაიბეჭდა ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზეთში. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ უნდა ვიჯერე ადამიანი ხარ. მათი ეკრებულის სახით გამოცემაზე თუკი ფიქრია და რამდენ მოსალოდნელია ეს ყველაფერი უახლოეს მომავალში? პირველ რიგში მინდა უფრო მეტს მადლობა გადავუხადო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზეთის პედაგოგებს და ასეთი დაფასებისთვის. ეს არ არის პატარა საქმე, როცა შენ დაგბეჭდავ ისეთ გაზეთში, რომელიც არის პოპულარული ჩვენი ჯავახიშვილის სტუდენტებს შორის. ალბათ, მე ვფიქრობ, უკეთესი იქნება კრებულის სახით გამოცემა, მაგრამ ჯერჯერობით არ ვფიქრია, უფრო ვფიქრობ ზაფხულზე მოაწყო ჩემი პოეზიის საღამო და ალბათ იქ მინდა ფართო აუდიტორიას გავაცნო ეს ჩემი წიგნი. მაგრამ ჯერ ასე ვთქვათ, უფრო მუშაობ იმაზე, რომ უფრო დავხვეწო და უფრო კარგი ლექსები ვანახო ჩვენს კითხვებს. ინტერნეტით თურცელდება, შენ შეგუკვირდება? რა თქმა უნდა, არის გვერდები ინტერნეტში შექმნილი, რომელიც აქტიურად ასე ვთქვათ, აფიქრებენ ჩვენს პოეზიას. ალბათ კომენტარები სადაც ჩანსო, ყველას მოსწონს. არის ზოგიერთების კრიტიკა, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩემთვის ყველაფერი ეს არის კრიტიკა, აუცილებელია. ჩემთვის ყველაფერი მისაღები ეს. ეს ასეთია. კარგი კრიტიკაც კარგია, ხო, შორეს. კი, აუცილებლად ჩანსო კრიტიკა, შენსავე განვითარებისთვის რომ საუკეთესო. ვინმე მისაბაძი პიროვნება თუ კლავს, ვისაც დაემსგავსებოდი? მისაბაძი პიროვნება ბავშვობიდან მიყავდა. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ადამიანი. ეს არის ილია ჭავჭავაძე, რომელიც არის ჩემთვის ალბათ თავის მიშტი დიდი პიროვნებაა ჩემთვის. ალბათ მას იმიტომ დავიმსგავსებოდი, რომ მან გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი რაღაც. მან ანუ წერეკითხვის საზოგადოებაზე ვსაუბრობ, რომელიც მან დაარსა. წერეკითხვის გამოცხადება. მე მაქვს მიზანი, რომ რაღაც მნიშვნელოვანი გავაკეთო ჩემი ქვეყნისთვის და ალბათ ასე ვთქვათ, პოეზიას დამეხმარება ყველაფერში და რა ვიცი, სამომავლოდ ალბათ ის ალბათ ყველაფერი რა თქმა უნდა იქნება ისეთ როგორც მე მინდა და მაქვს მიზანი დასახული. დარწმუნებული ვარ საყვარელი პოეტი კეთყველი. პოეტი ეს არის ჩემი საყვარელი პოეტი, ეს არის შოთა ნიშნიანიძე. ანუ შოთა ნიშნიანიძე მომწონს იმიტომ, რომ ის ჩემს გავსად გულწრფელად გამოსცემს თავის საქმეს. ზოგადად მისი ლექსები დაგებულია სიყვარულზე და სამშობლოზე. ვერ იქნება წაკითხული. კარგი პოეზია. ამას და ოფისებს შესაძლებელი. რა კითხვას დაუსვამდი შენს თავს? ჩემს თავს დაუსვამდი ერთადერთ შეკითხვას. ანუ რის მიღწევას ვცდილო ხან? ჩემს შეკითხვას მას ყოველთვის შესაძს. რაც ვაკეთებ ის უსვამ ჩემს შეკითხვას. ანუ რა მინდა რომ მოახსენო? არის ჩემი მიზანი, ანუ რა თქმა უნდა, მაქვს სერიოზული მიზნები და ნახოთ. ყველაფერი დაუპირებელი მომავალს. თავის თავს ვრჩევდი დამწყებ პოეტებს. დამწყებ პოეტებს ვრჩევდი, წაიკითხონ არა მარტო ქართული პოეზია, არამედ უცხოური პოეზია. მე გადავკითხო მაგალითად ირანის პოეზიას, აგრეთვე ევროპის სხვადასხვა პოეტებს ვკითხო, როგორც ჩანდორ პეტების, ასევე სხვადასხვა პოეზიებს. ანუ აღმოაჩინე რაღაც ისეთ, რომელიც მე შეიძლება გამომადგეს. და შინაარსით, შინაარსით გამოვცე ჩემი ლექსი, ასე ვთქვათ. ანუ დამწყებ პოეტებს ურჩევ, წაიკითხონ უფრო მეტი წიგნები და იქნა განათლებულები, რადგან განათლების გარეშე შეუძლებელია. ესეც ყველაფერი ჯერჯერობით ჭრელი და ფერადი გვეცანება. ამ დროს შენ გადარწმუნებული ვარ, ყველა შენი თანატოლი ალტერნატიულ გეგმებს ახავს ხოლმე სამომავლოდ. რას გეგმავს შენ? ანუ როგორ აპირებს ცხოვრების გაგრძელება? რა თქმა უნდა, ჩემი ცხოვრება თქვირო აქტიურია. მე მაქვს უამრავი იდეები, ასე ვთქვათ, რომელიც თუნდაც ჩვენს უნივერსიტეტს გამოადგება, ჩვენს ქვეყანას გამოადგება. ანუ მე ვფიქრობ, რომ მე და ეს ჩემი იდეები მიმართულია ჩვენ უნივერსიტეტის განვითარებისაკენ. არ ვამბობ, ჯერ არ მაქვს ეს გააზრებული, მაქვს რაღაც უამრავი იდეები,
вот арасамთავრობოს შეიძლება ესე სხვადასხვა რაღაცებს, მაგრამ ნახოთ რა იქნება, უფრო დამოკიდებულია მომავალზე, წინასწარ ზოგადად ვერაფერს ვერ ეთქვი, მაგრამ აქვს უამრავი იდეები, ასე ვთქვათ, და მეგობრებიც მეხმარებიან ამ ყველაფერში. წარმატებებს გისურვებთ, დავით, დარწმუნებული ვარ, რომ ყველა გეგმა და იდეა აკისრულდება. მადლობა მოგიწვით ჩვენთან სტუმრობისთვის. ხანგურებით მომავალის ტელევიზიას, ეს არის გადაცემა ახალი ტალღა, მადლობა ერთად შეხვედრამდე გემშვიდობთ.